ამ ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ დაუმტკიცა საზოგადოებას, რომ წინასწარ ყველაფერი რაც გადაწყვიტეს, იგივე დადეს არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე. ხელისუფლებამ, რომელმაც აბსოლუტურად ყველა რესურსი გამოიყენა, ეს იქნებოდა ადმინისტრაციული თუ ქალაქში ნებისმიერ კუნძულში მომუშავე ადამიანი, აბსოლუტურად ჩართო არჩევნების გაყალბებაში. 31 უბანი კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ. დაუყოვნებლივ იცნოს ბათილად, ეს არის ერთადერთი ჩიხიდან გამოსავალი CSKO-ს დღევანდელი არსებობისა. შევარნაძეს არ უკადრებია, რაც იკადრა კაკულია ამ ქალაქში. კაკულიათი არ იწება ეს ქალაქი და არც ბესელიათი და ბესელკებით და არ მთავრდება. ხვალდა ზეგ აუცილებლად ყველა აგებს კანონის წინაშე პასუხს ამ 10000-ობით დარღვევაზე ქალაქის მასშტაბით. აი ასეთ ფასად, აი ასეთი ამაზრზენი გზით თუ მათ უნდათ ადგილობრივ ხელისუფლებაში მოსვლა და ზოგადად მთელი ფოთის მასშტაბით და ასევე საქართველოს მასშტაბით, ეს არის კიდევ ერთხელ შავი ლაქა საერთოდ დემოკრატიაში, საქართველოს დემოკრატიაში და საერთოდ ზოგადად ფოთის ისტორიაში. ეხა მიდის კიდევ დათვლის პროცესი, იქ ითვლიან, ვაჭრობენ, ნაშთების პროცენტობას ითვლიან და მოუწოდებს საოლქოს, რომ დათვალონ ყველაფერი, როგორც საჭიროა, ისე მოიხსნენ კანონის ფარგლებში. მე ერთადერთი მინდა თქვა და თქვენს გაიგოთ, ეს გუშინ არჩევნები არ ჩატარებულა. არჩევანი, ეს არის ადამიანის უფლება აირჩიოს. ეს იყო დიქტატურის ეს საოცარი გამოვლენა. ქვეს და გააკეთეს. პირველ ტურში მოიგეს. ყველა ღონე იხმარეს, ეს იყო დიქტატურის გამოვლენა. სირცხვილი ხელისუფლებას და სირცხვილი ქართულ ოცნებას. ჩვენი მოთხოვნა ეს არის, რომ ვაპროტესტებთ ამ არჩევნების ჩატარების ფორმატს. მეორე საერთოდ მოვითხოვთ ბათილი ბიულეტენების გადასინჯვას და მესამე ძირითად ჩვენი მოთხოვნა არის, რომ 31 უბანი, სადაც აი ყოველგვარი ნორმის, ყოველგვარი წესის გარეშე მოხდა კომისიის წევრების და დამკვირვებლების თვალწინ 10-ობით ბიულეტენის ჩაყრა, ბათილად ცნობ და ჩატარდეს დამკვირვებლებში. ეხლა ფოთში დროა CSKO მიიღოს გონივრული გადაწყვეტილება და ხმები, რომლებიც რეალურად უკვე გააყალბეს, მაგრამ რაც აგვაქ იმასაც კი არ გვართმევენ და პროცენტებზე ვაჭრობთ სამარცხვინოდ. არ მივიღებ მე ვაჭრობაში მონაწილეობას. მე არაფრად არ მიგვი საკრებულოს ერთი დეპუტატის მანდატი. მე ვარ მოქმედი საკრებულოზე და არც დავდივარ საკრებულოში, იმიტომ რომ აზრი არ აქვს მისულს ქალაქისთვის არაფერს არ აკეთებენ. აუცილებლად უნდა გადაიხედოს გაფუჭებული ბიულეტინები და 31 უბანის გაუქმება. ამ მოთხოვნით ვარ ძალიან კატეგორიულები და მოსახლეობაც დადგება ჩვენს გვერდით, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ არ მიგვიმართავს მოსახლეობისთვის, ეს არის ჩვენი აქტივი. თავარი მოთხოვნა არის, რა თქმა უნდა, 31 უბანში შემდელი ფაქტის შემდეგ აი ეს უბანი უნდა იცნეს აუცილებლად ბათილად. ეგ უტიფრად ჩაყარეს ყველას თანდასწრებით, აი ეს ურჩყვა პირდაპირ სხვა გზა არ დარჩენიათ, პირდაპირ ჩაყარეს ბიულეტენები 100-ს, დაახლოებით 100 ბიულეტენი ჩაყარეს საარჩევნო ყუთში და ჩვენ ვითხოვთ აი ამ 31 უბნის გაბათილებას.